Ციახლე ლარი ვინისგან. Live Casino. Მინიმალური ფსონი 10 თეთრი. რა იყო მასში ყველაზე შთამბეჭდავი? Სიტკბო ხმისა. თითქოს წინასთან ძობდა. Мас როგორ უნდა ემღერა, როგორ უნდა დამშვიდობებოდა წოთისოფა. ასე მგონია, როდესაც არაგვის ტალღებს ჩქამი გაუდის თეოდოს ხმალი ივლივებს იმ საბედის წეროწყალში. Არის მოუშუშებელი ტკივილი მთელი ჩვენი ქვეყნისა, საქართველოს. ეს იყო ტრაგედია, რომელიც მხოლოდ გელა დაიაურის და ბერდია არაბულის ოჯახს არ შეხებია. ეს იყო დიდი ტრაგედია. საქართველომ თითქოს თავის გულში შეუშვა ტეონა და იქიდან ამღერებდა ქვეყნის სიხარულსაც და ტკივილსაც. ხემი ტერფამდე ყველაფერი იყო ქართული თეონაში, როგორც დიდი გალაქტიონი ბრძანებდა. წვეთი სისხლის არ არის, ჩემში არა ქართული. ძაფი ნერვის არ არის, ჩემში არა პოეტის. თეონა თავისი სიმღერით იყო პოეტი. პოეზია მის სიმღერაში. საჩემოს ვიცილა მას თვალები სხვარამდენია შენლერგი ამბე ხამებგი ციცხმლები ყვარან ნანამდენია შენლერგი ამბე ხამებგი ციცხმლები ყვარან ნანამდენია ტკივილი, რომელიც მიწიდან იწყება და ზეცას უერთდება. ტკივილი, რომელიც თეონა ქუმსიაშვილის ახლობლებისა და ოჯახის წევრებისათვის არასოდეს განელდება. 27 იანვარს თეონას 28 წელი შეუსრულდებოდა. ამ დღესთან დაკავშირებით პროფკავშირების კულტურის სახლში მისი იუბილესადმი მიწვდილი საღამო გაიმართა. დღევანდელი დღე არის თეოს დაბადების დღე 27 იანვარი და ეს საღამო, როგორც შარშან ჩაოტარეთ ჩვენ მსგავს საღამო, წელსაც მიეძღვნა თეოს ქსოვნას. აქ ნაჩვენები იყო ისეთი ვიდეოები, რომელიც საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი და რომელიც ჩვენ მოამოვიძიეთ და მოჭრიკეთ არტგენიდან და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ მსგავს საღამოებს მე აუცილებლად გავაგრძელებ, იმიტომ რომ საზოგადოებას არავიწყდება თეოს სახელი, მაგრამ ესეთი ლამაზი საღამოები წელში ერთი საღამო მაინც მე მგონი ეკუთვნის თეოს. მომღერლისა და პოეტის იუბილესადმი მიზღვნილ საღამოს დათო კენჭიაშვილი და მისი მეგობრები, ანსამბლი გორდელა, ჩელა და თეონას ბევრი სხვა ახლობელი თუ თაყვანის მცემელი ესწრებოდა. ღონისძიებაზე თეონა ქუმსიაშვილის წიგნის „თვის ბულბული“ პრეზენტაციაც გაიმართა, რომელიც საკუთარი ხარჯებით მამა პეტრემ გამოსცა. მე მინდა მივლოცოთ დღევანდელი დღე გელა დაიაოს, რომელიც კლასიკური მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა გაუძლოს ადამიანმა მთლად ტკივილს. ტკივილს, რომელსაც არც სახელი აქვს, არც ათაური, არც დასაწყისი, არც დასასრული. ეს ტკივილი მიწიდან იწყება და ზეცას უერთდება. დღევანდელი დღე კი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მინოობასთან ერთად არის თეოს იუბილე. წილად მხვდა პატივი, რომ თეოს კრებული ამეკინძა და წიგნად გამომეცა. ამ კრებულის რედაქტორიც ვარ და წინასიტყვებით ავტორიც. მე ამ მოგზალებული საჩუქრით მინდა თეოს დაბადების დღე მეულოცო და ვუსურო ქრისტე ღმერთმა დაუმკვიდროს აბრაამის, ისააკის და იაკობის წიაღში. ამინ. ძალიან მიხარია დღეს ამ საღამოს რომ ვიმყოფები. თეო იყო ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანი. სამწუხაროდ მის გარდაცვალების შემდეგ ვცდილობ ყველანაირად რომ გავაცოცხლო მისი შემოქმედება და ისიც ბოთეონამ რაც დააგლო ჩვენ დღევანდელ მაყურებელს ვინც აქ არიან, მინდა რომ მე გადავწე რამენაირად და ვცდილობ რომ მაქსიმალურად გავაკეთო ეს.
ახსენებთ რომ 22 ივლისს ხევსურეთში მუცოს ხეობაში დღეობის შემდეგ გზაზე მიმავალი მანქანა რომლითაც 10 ადამიანი მგზავრობდა ადიდებულ მდინარეში გადავარდა შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა მათ შორის თეონა ქუმსიაშვილი ორ მცირეწლოვან ბავშვთან ერთად თეონა ძალიან ლამაზ სევდიან ლექსებს წერდა და თავადვე მღეროდა ფანდურის თანხლებით თეონას სახით საქართველომ სამუდამოდ დაკარგა ხალხური სიმღერის ერთ-ერთი საუკეთესო მთქმელი Rom şemisuli, Rom şemisuli, Rom şemisuli, Rom şemisuli.